ზე სარკე გუნდა აქტრისა მარგარიტა 12 პერსონაჟი 12 სუპერ ვარსკვლავის ნიღაბია სცენაზე მათი გამოჩენა ნიშნავს რომ ყველაზე საიდუმლო საგამოძიებო მუსიკალური მეგა შოუ იწყება ვინ არის სამთვის განმავლობაში მთავარი კითხვა იქნება დეტექტივის როლს კი იმედის მაყურებელი მოიგებს რადგან ფრიმენტალის ყველაზე ცნობილი და მაღალრეიტინგული შოუს ლიცენზია საქართველოში სწორედ ტელეკომპანია იმედი ფლობს ქართველებს გვიყვართეს რომ ვიყოთ ცოტახანი გამომძიებლები და ჩავერთოთ ეს ბრეხტისეულის ამბავია რომ მე შენთან ერთად ვაკეთებ ყველაფერს და აი ამიტომ გადავწყვიტეთ მოლოდინი გვაქვს ძალიან დიდი ორგვარი ქიმია უნდა იყოს რა იმიტომ რომ მთელი ტელევიზია არის ჩართული და ყველა აზარტულად არის აი ამ პროცესების მიმდინარეობაში და არ შეიძლება რომ წარუმატებელი პროექტი გამოვიდეს და შესაბამისად მაყურებელს ელოდება ბევრი მუსიკა არაჩვეულებრივი შოუ და გამოცანა რეიტინგის საიდუმლო პროექტის იდუმალებაშია კონკურსანტებისთვის მეტოქეების, პერსონალური პროდიუსერებისთვის კი სხვა კონკურსანტების ვინაობა უცნობია. ვინ არის სულ რამდენიმე ადამიანმა იცის და საიდუმლოს გათქმის შემთხვევაში ჯარიმა 50,000 ლარია. ეს არის ადგილი, სადაც ვერავინ ვერ ხვდება და ჩვენც რამდენიმე წუთი გვაქვს გადაღებისთვის. იმედის ეზოში მოიწყეს სპეციალური სივრცე, სადაც ყველა პერსონაჟს ინდივიდუალური კარავი აქვს. შოუს მონაწილე სუპერ ვარსკვლავებს ამ სივრცეში მანტიის და ნიღბის გარეშე გამოჩენა ეკრძალებათ. კოსტუმებს პირად კარავში ირგებენ და სცენაზე გადიან. ნიღაბს მიღმა შესაძლოა მსახიობი, მუსიკოსი, სპორტსმენი, პოლიტიკოსი ან ნებისმიერი სხვა სფეროს წარმომადგენელი იმალებოდეს. ვოკალური მონაცემების, სამსახიობო ოსტატობის და აზარტულობის გარდა შოუში მოხვედრის მთავარი კრიტერიუმი მაღალი პოპულარობაა. ორი თვის განმავლობაში საიდუმლოდ მივდივართ, მოვდივართ ერთმანეთს, თვალებშიც კი არ ვუყურებთ. მძღოლებმაც კი არ იციან, ვინ უზით მანქანაში და ისეთ მისამართებზე ვიბარებთ ამ მონაწილეებს, რომ საერთოდ ვერ მიხვდეს, ვინ ჩაისვა მანქანაში. ხმას არ იღებს საერთოდ არც ერთი, მთელი გზა სულ რამე მოუნდეს, არაფერი სიტყვის თქმის უფლება არ აქვს. მიუხედავად იმისა, რომ პროექტი მკაცრად არის გასაიდუმლოებული, ეს იმედის პირად საშუალება ექნება გენერალურ რეპეტიციას დაესწროს. სპეც ეფექტები, მუსიკალური ნომრები, ქორეოგრაფია, დეკორაციები, შოუს ელემენტები. იმედის მთელი შემოქმედებითი გუნდი ორ თვეზე მეტია უწყვეტ რეჟიმში მუშაობს, რათა 16 მაისიდან მაყურებელს უმაღლესი ხარისხის საგამოძიებო შოუ შესთავაზოს. იმაში რომ დაივიწყონ საკუთარი თავი, მანერები და ასე დააბნიონ დეტექტივები დარბაზი და მაყურებელი, თითოეულ მონაწილეს დუტა სხირტლაძე ეხმარება. მიწევს ჩვენს სახელოვან ვარსკვლავებთან მათი სხეულის ძველი თვისებებისაგან გათავისუფლება და ახალი თვისებების შეძენა. რომ მათი ხელის მოძრაობები, მანერები აბსოლუტურად შეცვლილი იყოს, პლასტიკა, დგომა, მოძრაობა, მანერა სიარულის და ასე შემდეგ. და აი გვაქვს ის შედეგი, რაც გვაქვს. წვალობენ. წვალობს ხალხიც და რა თქმა უნდა ჩვენი სსსსც წვალობს. სოფლიო ჰიტები, ქართული სიმღერები, ფოლკი და სხვადასხვა ჟანრის მუსიკალური ნომრები სპეციალურად 12 მონაწილესთვის შეირჩა. კონკურსანტების სტუდიაში მუსიკალურ პროდიუსერთან ერთად ფაქტობრივად 24 საათი მუშაობენ. ზოგიერთი სცენაზე პირველად ამ შოუში იმღერებს. ეფექტების გამოყენება იკრძალება, ამიტომ მაქსიმალურად ბუნებრივად უნდა შეიცვალონ ხმა, რომ თავიდან ფეხებამდე შენიღბულები მათთვის დამახასიათებელმა ხმის ტემპ მარკასეს. ჩემთვის როგორც მუსიკალური პროდიუსერისთვის ეს პროექტი არის განსაკუთრებულად გამოწვევებით სავსე, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც მთელი საქართველოს მასშტაბით არიან ძალიან ცნობილები თავის ხმის ტემბრით, ხასიათით, ტიპაჟით, არ ვიცი, ანუ ძალიან ინდივიდუალურებით, ან ძალიან რთულია რომ გადააკეთო და არ დაამსგავსო საკუთარ თავს, ისე რომ არავინ არ იცნოს. ეს არის ურთულესი გამოწვევა. ყველა
ვინც პროექტზე მუშაობს და თითქმის მთელი იმედიც დეტექტივად იქცა. სურთ მეგაშოუს პირველი სეზონის მონაწილეები დაადგინონ, თუმცა უშედეგოდ. მაყურებელს კი ამაში არაერთი გამოცანა და მინიშნება დაეხმარება. კითხვა: ვინ ვინ არის მოსვენება უკვე დაუკარგა მეგაშოუს სამყვანს, ბახვა ბრეგვაძეს. მე გონა რომ ყველას გამოვიცნობდი, ძალიან აზარტული ვარ, ამიტომაც თავის ტკივილები დამჩემდა ამ რეპეტიციების განმავლობაში, იმიტომ რომ ყურადღებით ვაკვირდები, გამოძიებას ვაწარმოებ ტელეფონით, სოციალური ქსელებით, რომ ვინ სად არის ამ დროს, როცა რეპეტიცია, მაგრამ ვერაფერს ვერ გავხდი. და ღამე მესიზმრება, მართლა პირდაპირ მნიშვნელობით ღამე მესიზმრება, რომ ვიღაც კონკრეტულმა მოიხსნა ნიღაბი და როგორ ვერ მივხვდი, ან ხო ვამბობდი. ონ არ ვამეტებ, მართლა ღამე და მესიზმრა ორჯერ, აი ეს მოხსნის პროცესი. მეგაშოუს ქართული ვარიანტისთვის 12 პერსონაჟი შეიქმნა. თქვენ იხილავთ ქართული ანიმაციური ფილმის გმირებს და ასევე აქტრისა მარგარიტას. პერსონაჟი ფერწერული ტილოდან პროექტის ისტორიაში პირველად გაცოცხლდა. პერსონაჟებზე და იმაზე, რომ მონაწილეებს შეძლების დაგვარად კომფორტულად მოერგოთ, თოჯინები მხატვარი თეა თელია მუშაობდა. ჯერ ესკიზები დაიხატა, შემდეგ შეიკერა და ურთულესი კონსტრუქციის პერსონაჟები გაკეთდა. რადგან პირველად ვაკეთებთ, საქართველოში პირველად კეთდება ეს და თავიდან ცოტა შემეშინდა. მოგვიწია ექსპერიმენტების ჩატარება. რაღაცამ გაამართლა, რაღაცამ არ გაამართლა, მაგრამ საბოლოოდ გასაძლებია ამ თოჯინებში ჯდომა. ჩვენ უკვე მოვარგეთ მონაწილეებს და ამიტომ ვიცით, რომ იმოძრავებენ და იცეკვებენ კიდევაც. ან ზოგი იცეკვებს, ზოგი ხელებს ამოძრავებს, გააჩნია გაბარიტებს ამ თოჯინის. ახლა კი დროა წესებზე გადავიდეთ. ხმის მისაცემად მაყურებლებს დარბაში პლანშეტები დაურიგდებათ, რომ გამოავლინონ ორი აუტსაიდერი. ვინ მოიხსნის ნიღაბს ორი აუტსაიდერიდან, ამას უკვე სპეციალურად მოწვეული 4 დეტექტივი გადაწყვეტს. დიახ, არ მოგესმათ დეტექტივები და არა ჟიური, მათი ვინაობა უკვე ცნობილია. ლიზა ბაგრატიონი, დავით დოიაშვილი, ანრი ჯოხაძე და ნანიკო ხაზარაძე დაახლოებით 3 თვის განმავლობაში ჯერ თავად შეეცდებიან გამოიცნონ, ვინ ვინ არის და შემდეგ ამაში ჩვენს დაგვეხმარებიან. ყველაფერი აირია. მართავ მანქანას და უცებ დავინახავ ვიღაც ცნობილ სახეს და ვიწყებ ფიქს, უყურებ კოჭებზე, ხელებზე და ვიწყებ ფიქს, რომ აი ხო არ შეიძლება რომ აქ იყოს და თქვათ ნიკამ რეპეტიციაზე რატო დამიბარა 7-ზე, ხვალ გადაღება რატომ შეცვალა, რომ იქნებდა მოცული ვარ მოკლედ მთლიანად ამ გადაცემით. ეს ალბათ შექებას ჩემგან იმსახურებს პროდაქშენის ჯგუფი, რომელიც აი რეალურად ძალიან სწრაფად აკეთებს ამ ყველაფერს და ფაქტიურად ის რაც ვიცი მე ქართული ტელევიზია, იმას ეს არ გავს, რაც აქ ხდება. ამიტომ მარტო ამისთვის ღირდა ეს ყველაფერი. ეხლა ვინ ვერ უნდა გამოვიცნო განსაკუთრებით ჩემი კოლეგები? აბსოლუტური მაიმუნი ვარ გამხდარი, მოქსოვილი მაქვს კუდი ნიკოფსიიდან დარუბანდამდე, მაგრამ მაყურებელს ელოდება წარმოუდგენლად მაგარი შოუ. ეს არის, არ ვიცი, სატელევიზიო ზეიმს დავარქმევდი, იმიტომ რომ ასეთი სიამოვნება იშვიათად მიმიღი. ვოკალის პედაგოგებმა, არ ვიცი კიდევ უამრავმა თანამშრომლებმა ისე შეფუთეს ეს ადამიანები, რომ ჩვენ 4 ჟიურის წევრი თუ არ ვიცი რა დავარქვათ, ჩვენი თავი რო ცოტა მაგრები გვეგონა, საბოლოოდ აღმოჩნდა, რომ ჩვენ საერთოდ არაფერი არ ვიცით. ჩვენი თვითშეფასება ნელ-ნელა ასე ეცემა. პროექტის დაწყებამდე 1 დღე რჩება. ოპერატორები, გამნათებლები და მთლიანად საეთერო ემზადება 16 მაისისთვის. გუნდი, რომელმაც არაერთი რეიტინგული მეგაშოუ შექმნა, ახლა სრულიად განსხვავებულ პროექტზე მუშაობს. იმედის მთავარ რეჟისორს საკუთარი გუნდის იმედი აქვს. დარწმუნებულია მაღალ რეიტინგში და მაყურებელს პირდება, რომ ნიღაბს მიღმა სახეებით ხშირად გააოცებს. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს იქნება მაღალ რეიტინგული პროექტი, იმიტომ რომ გამოცდილება გვაქვს ამ მეგაშოუების, ასე ვთქვათ, კეთების და ამ პროექტს განსხვავებული, ასე ვთქვათ, ინტერესი გააჩნია იმის გარდა, რომ სანახაობრი მაღალი ხარისხის სანახაობრი იქნება. ძალიან ძალიან ბევრი ინტრიგები არის, ასე ვთქვათ, პროექტში. ჩვენ მაქსიმალურად ვაკეთებთ იმას ვიზუალურად, განათებით, ხმით, ქორეოგრაფიით, რომ იყოს
კარგი ხარისხიანი საყურებელი მაყურებლისთვის. 16 მაისიდან ყოველ ორშაბათს ზუსტად 10 საათზე მოგიწევთ 4 მოწვეულ დეტექტივთან ერთად თავადაც მოირგოთ გამომძიებელის როლი და შეეცადოთ გამოიცნოთ ვინ ვინ არის. მოკლედ ჩვენ ვერაფრით დავადგინეთ ვინ ვინ არის. თუმცა დავადგინეთ რომ ამ პროექტს თქვენ ვერ გამოტოვებთ. აზარტი შოუ რომელსაც უნდა უყუროთ. ძალიან მხიარული თუთები. ჯერ არ ნახული, ჯერ არ თქმული ვინ ვინ არის იწყება. 16 მაისიდან ყოველ ორშაბათს დაგველოდეთ. იცხარით ვინ არის.